პონტი ქომაგის ოფისში სხვადასხვა პროფესიის ის წარმომადგენლები შეიკრიბნენ, რომლებიც სხვადასხვა ნიშნით მთავრობის მხრიდან შევიწროებულნი არიან. ფონდის დახმარებით მათი განცხადებები ინგლისურ ენაზე ითარგმნება, გამოიცემა, ბუკლეტება და გაეგზავნება საელჩოებს, ევროკავშირსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ფონდის ხელმძღვანელი იან მეტრეველი იმედოვნებს, რომ მსგავსი ქმედებები საქველმოქმედო ფონდს დაეხმარება სამართლიანობის აღდგენაში და ფონდის ანგარიშს სასწრაფოდ მოეხსნება ყადაღა. საქველმოქმედო ფონდის წარმომადგენლები მოითხოვენ, რომ ფონდს ფუნქციონირების საშუალება მიეცეს, რათა უკიდურესად სიტუაციაში ჩავარდნილ მოქალაქეებს დაეხმარონ. ამ ადამიანებს უნდათ თავად დააფიქსირონ ის, რა ვითარებაშიც იმყოფებიან და რატომ აი ასეთი უსაფუძლო ბრალდებით დაგვიყადაღა კონტროლის პალატამ ჩვენს ფონდს ანგარიში. მითხრეს უნდა მომეტანა ჩემი ხელფასის ცნობა და დეპოზიტი ბანკიდან. ჩვენი ბანკი იყო საქართველოს ბანკი. დღეს აი სულ რაღაც საათნახევრის უკან მიუმართე ბანკს და მითხრეს, რომ ხელფასის ცნობა რომ გავცეთ, უნდა გადაიხადოთ 30 ლარი. მიმართავ კონტროლის პალატას. მოგცეს საშუალება ჩვენ რაღაც მიზერული თანხა პედაგოგებს რაც გვაქვს, ის მაინც ავიღოთ და დაუყადაღონ ის თანხები პედაგოგებს, რომლებიც პლუს არიან კოორდინატორები ნაცმოძრაობის, არიან თავმჯდომარეები კომისიის წევრები და პარალელად იღებენ ხელფასს.